სკოდუას ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ეს მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში განაგრძობს საუნივერსიტეტო კლინიკის ექიმი სკოტე მუმლაძის განცხადებით. დაშავებულ სახეზე რამდენიმე მოტეხილობა აღენიშნებოდა, მათ შორის სხვირის ძვლის, რაზეც ქირურგიული ოპერაცია უკვე ჩაუტარდა. Patientin tümörü bedenini kaşkavar etmesi karşısında stabil olup çıkma, cüceye bütün popüler kolay martıtsın tuzağı, sampona odatsın narkozis kış, çavutarda operasyon, çıkırız zorla bismat ahilobis kama osteosintezi, da zorla bis repozisyon, tümörü bamcama tamak mıropüle bölüyor, şey sabahın bir arsa tutazıyla basıtramız. Şinaga sakmete saministrom David Koduas semiz braldebit nöşreven namoradze dağkala. Rogort zalovan utrabaşı ganmertamen kopulma biznesmen mağiyarabit. Çöne bamisa da ganatxadarom David Koduas. Man şuriz diyebis niye dağzes tema. Kamu diyeba semiz pakt zemnim dinare obs. Dato Kodua, şemsta parno iskuçaze. Şem trovit. Davin naidan. Mem konda, mastan. Გარკვეული პრეტენზიები იმის გამო რომ 2008 წელს დათო კოდუა და ერეკლე კოდუა მდაგეგმეს ჩემი დაჭერა ნარკოტიკის ჩადება შემომივარდნენ სახლში ჩამიდეს ნარკოტიკი და დამიჭირეს ამის სანაცვლოდ წაიღეს მთელი ჩემი ქონება გადამახდენინეს 9.5 მილიონი ლარი ვიყავი დამფუძნებელი ტიფლის დეველოპმენტის 50%-ის გადაიფორმეს ყველაფერი და ესე ვთქვათ წამართვეს ქონება ამახის აი ეს იყო მოტივი David Koduas temiz pakte de kabulün aşırı namurat zis meugle am bopsram kopili biznesmeni samartal dam söyleps sakutari ne biçe bardam. Nino sutiz zis gan merta bit şuriz diye biz mizaz zis ar sulşi kodu biz mi erçaden eli dana şaulu da xeis meugle zagiyar biçe ne basi meurab zat xadaps. Rab oryatas rahatsal serekle Koduas davale bit met sakşi şevdine de aşırı namurat zis tut met igrami heroini çaudas. Tak abi bir şey de gat biznesmen stiplis development is ormuz dat procenti yani zeli dat mobines de xutasi atası larika da axtavines. Ამასთან ჩამოართვეს Range Rover-ის მარკის ავტომობილი. Ну, я ці інформація цмата, როგორც ნუშიკომ თქვა, იგი შემთხვევით შეხვდა და ძემა მარტო. ადამიანმა ჩაიდინა დანაშაული და აღიარა. Რა საჭიროა ეს? Რა რა შეჭirdებოდა? ვიძახი, ჯერ მასკებითო ამბობენ, რაც არის ტყვილი. Maskebit ვინც მიდის საცერნად ის მილიციაში არ გამოცხადდება და არ აღიარებს დანაშაულს. თუმცა ნანუკა ჯოჟოლიას მე გამოვეხმაურე გოჩი და გავეცი მას პასუხი მის კომენტარებზე სრულ სიცრუეს ავრცელებს და იმის გარდა რომ სულ მინიმუმ რომ მე ვფიქრობ რომ ადამიანი როდესაც დანაშაულს ჩადიხართ ან ისეთ დანაშაულს რაც მისმა ქმარმა გააკეთა სულ მინიმუმ თავდახრება მაინც უნდა იაროს. Ნაშრევა ნამორაძის და მისი ოჯახის ბრალდებებს კოდუები პასუხობენ. გიორგი კოდუა ვარაუდობს, რომ შურისძიების გარდა ბრალდებულს სხვა მოტივიც ამოძრავებდა. ერეკლე კოდუას მეუღლე ანუკა ჟორჟოლიანი კი აცხადებს, რომ მანქანა, რომელზეც დაკავებულის ოჯახის წევრები საუბრობენ, შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსზე იყო. X video ჩვენება ჩავწერე, დღეს დილის 8:00-ზე დავიძინე, ადამიანები რომლებიც ამბობენ რომ როგორ დაინახეს სამი ადამიანი და არა 4 როგორც ამბობენ და ერთი იდგა. Და ის ადამიანი რომელიც იდგა, ის ნახა ძიძამ ძალიან ახლოს, იმიტომ რომ მოყვა თოიცით რომ მითხრა რომ არ გაიხეო თორე გესრიო. ეს ადამიანი წახსრეს არ ყოფილა ნეშკან ამარაძე, იმიტომ რომ ნეშკან ამარაძე არაერთხელ არის კოდების სახლში ნამყოფი და ძიძა მას აუცილებლად იცნობდა. სამართლებრივად ნეშკან ამარაძემ ვერ დაადგინა. Რომ დათო კოდუამ და მით უფრო ერეკლე კოდუამ მისი ბიზნესი მიისაკუთრა. ამაზე საქმე ორი წელია უკვე აღძრულია და სამართლებრივად ვერ მოხდა ამის დადგენა დღევანდელი ხელისუფლების პირობებში. Მე არ ვამბობ ძველ დროს. 90-იანი წლებია რა სამი ადამიანი ელექტროშოკი დააგდებს ადამიანს, მე მას ცემენ და მივა ბიჭი და ამბობს რომ ჩემი ჩესტის ამბავი იყო და პოლიციაც ამაყად ამას უშვებს ჩესზე გადავედით. არ არის პრობლემა. ყველას თავისი წილი ჩესტი აქვს ამ ქვეყანაში მაშინ. Და მეორე საკითხია ოღონდ ერთი ადამიანი ამას ქუჩაში ჩაცხრილით არ უყვებს და მეორე სამართლებრივი გზით დასადგენია თუ რა და როგორი ბიზნესმენია რომელიც მოშრევანი და რაცაც შეეხება
ფაქტ შურიზება ესეც არის თქმა უნდა აბსურდი. მე პირადად ბიზნესმენი ვარ, მე პირადად და მეც ყავს ძალიან ბევრი კონკურენტი, ძალიან ბევრი რაღაც დაუხურავი საქმე რაღაც, მაგრამ ერთის არასოდეს არ ყოფილა ის შურიზების საგანი, რომ კონკურენტი რომ ბიზნესურად რაღაცნაირად მოხდება გარკვეული სიტუაცია, რომ შური ვიძიო. თუ ბიზნესმენები ვართ, არსებობს შესაბამისი ორგანოები, შესაბამისი ინსტანციები, სადაც ყველაფერი უნდა გაერჩეს და გაერკვეს.